მოგესალმებით, ნანუ კალამსაძე, წარმოგიდგენთ გადაცემას ჯანმრთელობის ფორმულას. დღეს გიბრუნდებით ახალი თემით, ჩვენ უნდა ვისაუბროთ აკნეზე. აკნე საკმაოდ გავრცელებული დაავადებაა. ადამიანების უმრავლესობას ეს პრობლემა მხოლოდ გარდატეხის ასაკში აქვს, მაგრამ არც თუ ისე იშვიათად. ცხიმოვანი ჯირკვლების ეს პათოლოგია ზრდასრულებში გვხვდება. ამის შესახებ უფრო ვრცლად დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, ექიმი, დერმატოლოგი რუსუდან თურმანიძე ისაუბრებს. მოგესალმებით, ქალბატონო რუსუდან, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ საკმაოდ გავრცელებულ დაავადებაზე, ეს არის აკნე. და პირველ რიგში გკითხავთ, რატომ არის ეს დაავადება ასე გავრცელებული და რამდენად სწორია მოსაზრება ხალხის, რომ ეს არის მხოლოდ მოზარდების პრობლემა? მოგესალმებით. აკნე, ანუ ფერმჭამელები, ეს არის ცხიმოვანი ჯირკვლებისა და თმის ფოლიკულების პათოლოგია. მოსახლეობის 80% 12-დან 25 წლამდე აღნიშნული დაავადებით არის დაავადებული. მსგავსი პრობლემა აღინიშნება იმით, რომ სწორედ ამ ასაკში ხდება სასქესო ჰორმონების, ანდროგენების ჭარბი რაოდენობით გამოყოფა და შესაბამისად ცხიმოვანი ჯირკვლების მიერ ცხიმის ჭარბი რაოდენობით გამოყოფა. დიახ, და რა სიმპტომებით ხასიათდება ძირითადად აკნე? აკნე ხასიათდება სახეზე გამონაყარით. აკნეს არის სამი ფორმა. ეს არის მსუბუქი, საშუალო და მძიმე ფორმა და შესაბამისად თითოეულ ფორმას აქვს თავისი გამონაყარის ტიპი. შეიძლება თუ არა ეს გამოიწვიოს კუჭნაწლავის პრობლემებმა? რა ძირითადი გამომწვევი მიზეზები არსებობს? აკნეს გამომწვევი მიზეზები ძალიან ბევრია. მათ შორის შეიძლება იყოს კუჭნაწლავის პრობლემაც, შეიძლება იყოს ნერვოფსიქიური აშლილობაც, შეიძლება ასევე ინფექციური დაავადებები, ასევე ავიტამინოზი და რა თქმა უნდა არასრულფასოვანი ჰიგიენა. ჩირქოვანი ტიპის დაავადებები შეიძლება თუ არა ჩაითვალოს აკნედ? აი, მე თქვენ გესაუბრეთ აკნეს ფორმებზე და არის აკნეს ფორმა, რომელიც ზუსტად ხასიათდება ჩირქოვანი ტიპით, ანუ პაპულოპუსტური ჩირქოვანი გამონაყარით. დიახ, და დაავადება არის თუ არა გადამდები და გენეტიკური? დაავადება გადამდები არ არის, მაგრამ აუცილებელია კონდეს საკუთარი პირსახოცი, როდესაც ეს დაავადებულია ოჯახში, დავიცვათ ჰიგიენის ნორმები, რაც შეეხება გენეტიკას, გენეტიკური ფაქტორი აქ რა თქმა უნდა გარკვეულ როლს თამაშობს, რადგანაც კანის ტიპი, რომელიც ძალიან არის დამოკიდებული იმაზე, თუ რა ფორმის აკნეა და რა სიმძიმის აკნეა და გვაქვს თუ არა საერთოდ აკნე, რაც გენეტიკური ფაქტორი განაპირობებს მას. დიახ, საჭიროა თუ არა სპეციალური დიეტის დაცვა? რა გავლენას ახდენს კვება? კვება საერთოდ ცხოვრების წესზე და ადამიანის ჯანმრთელობაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს ჯანმრთელი კვება და მათ შორის ამ დაავადებაზეც, აკნეზეც, რადგანაც ამ დროს იგრძალება ცხარის აკვები, ესეთი ბუნთუშეული, ნახშირწყლებით მდიდარი, ცხიმებით მდიდარი და თუ არის სერიოზული პრობლემა, ძალიან ხშირად აკნე დაავადებულებს გადავამისამართებთ ხოლმე როგორც გასტროენტეროლოგთან, ასე ენდოკრინოლოგთან, რათა მოხდეს უფრო სწორად და კარგად დაავადების კურირება. დიახ. ხშირი კოსმეტოლოგიური საშუალებების გამოყენება შეიძლება თუ არა გამოიწვიოს აკნე? ხშირმა კოსმეტოლოგიურმა საშუალებებმა შეიძლება მოახდინოს ფორების დახშობა, რაც აკნეს გამწვავებისთვის და გამოწვევისთვის ერთ-ერთი მიზეზია. დიახ, ულტრაიისფერი სხივების გან როგორ დავიცვათ თავი და რამდენად მავნეა? ულტრაიისფერი სხივები იწვევს კანის გამოშრობას და შესაბამისად ანთებითი პროცესის გამწვავებას. არის ძალიან ბევრი საშუალებები, რომლის სახის კანზე დადების შემდეგ შეიძლება უფრო დაცულად იგრძნოს ადამიანმა თავი. ღვისმარილი რამდენად სასარგებლოა? რაც შეეხება ზღვისმარილს და ზღვას, ზოგადად ჯანმრთელობისთვის ცურვა ძალიან კარგია და სასარგებლოა, როგორც კანისთვის, ასე ორგანიზმისთვის. მაგრამ რუჩს და მზის ინტენსიურ დასხივებას კარგი შედეგი ნამდვილად არ მოაქვს. ის რომ ეს საათებში უფრო სასიამოვნოა რუჩის? 12 საათამდე, დილის 12 საათამდე უფრო სასურველია
სხვის პროცედურების. დიახ, შესაძლოა თუ არა აკნემ თავი ჩინოს როგორც სახეზე, ასევე სხეულის სხვადასხვა მიდამოებში და სად შეიძლება იყოს ეს? აი, მე თქვენ გითხარით, რომ ეს არის ცხიმოვანი ჯირკვლების პათოლოგია. ამიტომ ისეთ ადგილებს სახეზე, როგორც არის შუბლი, ყრიმალები, ლოყები, ტუჩცხვირის მიდამო, ზურგის ზედა ნაწილი, გულმკერდის არე, აკნესთვის არის დამახასიათებელი უბნები. დიახ, და თუ მივედით სავარაუდო შედეგამდე და მკურნალობის შემდგომ დაგვრჩა სახეზე ნაწიბურები, როგორ ხდება აი ამის პროფილაქტიკა და მკურნალობა რამდენად არის შესაძლებელი? დიახ, ეხლა რაც შეეხება ნაწიბურებს და სავალალო შედეგს, თუ არის მძიმე ფორმა აკნესი და გვაქვს მართლაც ინდურაციული ნაწიბურები, პიგმენტური ლაქები, ამ შემთხვევაში უფრო ღრმა ჩარევა საჭირო. შეიძლება მივმართოთ სხვადასხვა პროცედურებს, როგორიც არის ღრმა ქიმიური პილინგი, ლაზერით მკურნალობა და არის კიდევ სხვადასხვა მეთოდები, რათა ეს პრობლემაც აღმოიფხვრას. დიახ, ხალხურ მედიცინას რამდენად იზიარებთ? ხალხურ მედიცინას ზოგადად ძალიან პატივს ვცემ, მაგრამ აკნეთი დაავადებულებს ჯობია, დაავადებულებმა ჯობია ჯერ მიმართონ ექიმ დერმატოლოგს და შესაბამისად ჩაიტარონ მკურნალობის კურსი. აი, როგორ ფიქრობთ, აკნეს დამოუკიდებლად ვერ გაუმკლავდებით სახლის პირობებში? დიახ, როგორ არ გაუმკლავდეთ, თუ არის მსუბუქი ფორმა, შეიძლება გაუმკლავდეთ იგივე ჰიგიენური პირობების ნორმების დაცვით, კანის დაბანით, დღეში ორჯერ მაინც და ისეთი მსუბუქის სამკურნალო საცხების წასმით და ასე. ერთ ხშირ შემთხვევაში არაეფექტურია ეს კურსიც და კანი არ ემორჩილება ადვილად მკურნალობას. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დერმატოლოგის დახმარებით შეიძლება ამ პრობლემის აღმოჩენა. დიახ, და ბოლოს რა რეკომენდაციებს მისცემთ ჩვენს მაყურებელს, როგორ მოუვაროთ სახისკან? სახისკანს უნდა მოუვაროთ ძალიან ფაქიზად. დღეში ორჯერ უნდა დავიბანოთ სპეციალური საპნით და სპეციალური გელით. კანი უნდა დავიცვათ გამოშრობისგან. უნდა დავიცვათ ისეთი კრემების და მაზებისგან, რომელიც ფორების დახშობას გამოიწვევს. ან არ უნდა შევეხოთ ხელით მუწუკებს, რადგანაც ეს ინფილტრაციას გამოიწვევს და პროცესის კიდევ უფრო გართულებას. არ უნდა ჩავარდეთ დეპრესიაში და მივმართოთ ექიმ დერმატოლოგს. დიდი მადლობა, გავითვალისწინოთ რჩევები. ჩვენ კი მომავალ პარასკევს შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა თქვენ მოწყობისთვის.